გამარჯობათ მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube არხზე. დღეს ჩემ კრაისლერ თავნენ კანთვის უნდა შეუცვალო ფარები. რამოდენიმე ხნის უკან თქვენ ალბათ ის ვიდეოც გახსოვთ, მაშინ ფარები რო გაყუთლებული იყო და რო განვაახლე, ვისაც არ გინახავთ ეგ ვიდეო, გამოაქვს შეტყობინება და აუცილებლად იხილეთ, ძალიან კარგი ვიდეოა. მიზეზი რატომაც ვაყენებ ამ ახალ ფარებს არის ის, რომ ალბათ იცით, რომ მამა ჩემსაც ყავს ანალოგიური მანქანა, მის მანქანაზე ფარები ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და გადავწყვიტეთ ახალი ფარების შეძენა. ახალ ფარებს ჩემ მანქანაზე დავაყენებ და უკვე აი ამ ფარებს, რომელიც განვაახლე წინა ვიდეოში, უკვე გადავიტან მამა ჩემის მანქანაზე. ამ მანქანაზე ფარების შეცვლა ძალიან მარტივია, წინა ვიდეოშიც უკვე ნახეთ, 3 ჭანჭიკზე არის 10-იანებზე. ეხლა ჯერ ჩავხსნი წინა მარცხენა ფარს და ანალოგიურად მიხვდებით თუ როგორ ჩახსნათ მეორე მარჯვენა ფარი. რა ძალიან მარტივია, ავიღებთ პატარა ტრეშოტკას, დამშვებ რეჟიმზე დავაყენებთ. ამ ფარმა რო არ შეგვიშალოს, გადავდებ სადმე დაუშვათ, აი აქ დაბლა დავდებ. და ეხლა ნახეთ როგორ იხსნება ფარი. ძალიან მარტივია რა, 3 ჭანჭიკით არის დამაგრებული, 1 2 3 და უნდა დავიწყოთ ჩახსნა. ჯერ დავუშვებ ყველას და მერე ხელით ჩავხსნი. ასე. ეხლა უკვე ხელით ჩავხსნი. ეს 1 ეს 2 და დაგვრჩა ბოლო მესამე ჭანჭიკი. ესეც მესამე. ჩვენი ფარი შეგვიძლია უკვე მოხსნათ. აი ეს კაბელები ხედავთ აქ როგორ შემოდის გაბარიტის და ახლო და შორი განათების. ესეც უნდა ჩაიხსნას თლიანად, ნათურებიანად. ეს 1 და მეორე არის აი აქ. ესეც უნდა ჩაიხსნას. ესეც მეორე. აი როგორ გამოიყურება ფარი შიგნიდან. ახალი ფარი კარგი არის იმით, რომ აი აქ სარეგულირებელიც აქვს და შემდეგ როდესაც ააწყობთ და უკვე ფარებს აანთებთ, რუიანი თავაკით აი აქედან დაარეგულირებთ რა, ეს ამოძრავებს შიგნიდან ამრეკლებს, აი აქ ამოძრავებს ამრეკლებს და შუქის ჭრას არეგულირებთ მაგ მეთოდით. ესენი უნდა ავაძროთ. დროებით აი აქ გადმოვიტან ამებს. ესე. რა თქმა უნდა, ეს ცელოფანიც აღარ გჭირდება, ეს დამცავია, სხვათა შორის კარგ შეხუთვაში ჩამოვიდა და კმაყოფილი ვარ. $85 დამიჯდა ორივე ფარი, რაც ძალიან იაფია. ხოლო ტრანსპორტირებაში გადავიხადე დაახლოებით 110 ლარი. დანარჩენი ახლა თქვენ თვითონ უკვე დააჯამეთ და მარტივად დაიანგარიშებთ რამდენი გამოდის. შეხედეთ რა კარგად გამოიყურება ახალი ფარი. ძალიან მაგარია. ესე იგი ავიღოთ. ჯერ ჩავსვათ ახლო და შორი განათების ნათურა. გაბარიტი უკვე ძალიან მარტივად ჩაჯდა უპრობლემოდ. და დავამონტაჟოთ ჩვენი ახალი ფარი. აი აქ გვაქვს 10-იანი თავაკი. ასე. ასე. და წავიდა. აჰა, სამივე ჭანჭიკი დაჭერილია და შეხედეთ როგორ კარგად გამოიყურება ახალი ფარი. დამეთანხმებით რომ ძალიან უხდება. სად ეს? შეხედეთ, სად ეს ფარი და სად ახალი. ეს გაბარიტი და წავიდა ამ ფარის დამაგრება. აბა შეხედეთ როგორ გამოიყურება ახალი ფარები. მე მგონი კარგია. დანარჩენი უკვე შუქის დარეგულირების თემაა, 2x2 4-ია, ეგეც ძალიან მარტივად რეგულირდება. აი ამ ნახვრეთში არის მოთავსებული ჭანჭიკი, აი ალბათ ჩანს.
ჩაყობთ თავაკს, რუიანი უნდა იყოს წესით და უკვე შუქს დაარეგულირებთ სად გაუშვას რა, რა სიმაღლეზე გაუშვას, ორივე მხარეზე უნდა დააყენოთ თანაბრად, რომ ერთ ხაზზე გაუშვას რა. Ავი, დღევანდელი ვიდეო ამით დასრულებულია, იმედია საინტერესო იყო. გამოიწერეთ ჩემი არხი, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, იმედია მოგწონთ ესეთი ჩალიჩა ვიდეოები. მე ძალიან სიამოვნებს, როდესაც თავისუფალ დროს ჩემს საკუთარ მანქანას ესე რაღაც ჩალიჩებზე ჩემი ხელით ვაკეთებ. ვისაც გაგიკეთებიოთ ანალოგიური სამუშაო თქვენს მანქანაზე დააკომენტარეთ, იმიტომ რომ ესეთი კომენტარებით წაკითხვა ძალიან სიამოვნებს. დღეისათვის კი სულ ეს იყო და ამით გემშვიდობებით და კარგად იყავით.